Kherkheulidze stan gadavtivart natsionalur mozdrobis ert-erti lideri gvelodeba mogesalmebit Khalbatonova Eka patloba Lodinistvis da chartvis mogesalmebit tken hats davitsqeb 24 ivnisit ai ra xteba mas shemdeg tu uqe sabolot formdeba gadatsqotileba rom asotsirebul triostan damokedebulebashi aris sqvaoba 20 ivnisi iqo garkveuli dasatsqisi atulis tsertile 24 ivnisi ra aris aris tu ara uqe gegma raze sheidzleba visaubrot am dghestan dakavshirebit მოგესალმებით კიდევ ერთხელ თავისთავად 24 ივნისის შემოქმედი რა თქმა უნდა იქნება ხელისუფლება რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ჩვენ ხვალ უარი მივიღოთ იმ ისტორიულ შანსზე რასთვისაც ძალიან ბევრ თაობას უბრძოლია ჩვენს ქვეყანაში და რა თქმა უნდა ეს პროტესტი რომელიც იქნება Absolutorat legitimuri, absolutorat gazrebuli, da, absolutorat istoriul șansis mazebeli, ratkma unda ikneba rustavelze, da, ratkma unda ikneba konkretuli gegmit, da, ramdgomarari ses gegma. Მოგეხსენებათ ის მანიფესტი, რომელიც ჩვენ ორგანიზატორების მხრიდან მოვისმინეთ, არის მართლაც გააზრებული, მართლაც მნიშვნელოვანი, მაგრამ თავისთავად გადაწყვეტილება შეცვლის რაღაც დეტალიზირებით იქ მოვლენებს ალბათ და იქნება დამატებული კიდევ რამდენიმე საკითხი, რასაც ჯიუტად სწორხაზოვნად გავყვებით იმისთვის, რომ საქართველოში დაბრუნდეს ის წარმატების დღეები, როდესაც საქართველო იყო ლიდერი ქვეყანა ასოცირების ტრიოში და შევეცდებით ყველაფერი გავაკეთოთ ხალხმა ჩვენი ჩართულობით იმისთვის რომ შედეგი გაუარესებისკენ კი არ წავიდეს კიდევ უფრო გაუარესებისკენ რაც ჩვენ ახლა გვაქვს ის მოცემული დრო რაც შესაძლებლობა გახლავთ იმისთვის რომ უკეთესობისკენ წარიმართოს ჩვენი ქვეყნის მომავალი ეს შემოვაბრუნოთ ისტორიული ჩარხი და მოვაბრუნოთ პროცესები იქეთკენ რომ ჩვენ შევძლოთ თანასწორი გავხდეთ იმ ქვეყნების მაინც რომლებიც ასოცირების ტრიოს წარმომადგენლები იყვნენ ანუ დავიბრუნოთ ის ტიტული რომელიც მანამდე გქონდა. Საერთაშორისო ჩვენს წინასტუმარს ნონა მიხელიძეს მკვლევარს რომ საერთაშორისო საქმეთა ინსტიტუტის ვკითხეთ რა შეცვლილი და შეწყალება ამ პროცესში თქვა 17-დან 24-მდე თქვა რომ შესაძლოა გადამწყვეტს არაფერს მაგრამ აჩვენებდა check and balance-ის სისტემის არსებობას ქვეყანაში. Აი ამ თემაზე გითხარით კიდევ ერთხელ პოლიტიკურ აქტორებსაც თითქოს აქვთ განსხვავებული დამოკიდებულება. Ну, თამარ, აიცით რა. Მაინც დრო პირველი ვეტოს შემდეგ მაინც გაჩნდა რაღაც ოპტიმიზმი რომ წავა სხვა ქმედებებზეც რომ ეს პირველი ნაბი ჯია და შემდეგ უფრო სერიოზულ ინსტრუმენტსაც გამოიყენებს თუ ეს მაინც ფუჭი მოლოდინია. მე პირადად მაქვს სრულიად სხვა დამოკიდებულება ამ საკითხთან მიმართებაში თქვენი სტუმრისგან განსხვავებით, იმიტომ რომ ჩვენ სამკითხავთ ახლა არ გვაქვს არაფერი. ჩვენ გვეუბნებიან ჩვენი პარტნიორი ქვეყნების ლიდერები და ჩვენი დასავლელი კოლეგები რომ იცით რა, თქვენ თუ ამ ნაბიჯს გადადგავთ კონკრეტულად გვეუბნებიან. ეს იქნება ასუხი იმაზე ხართ თუ არა ღირსი დაიმსახუროთ ის კანდიდატის სტატუსი რაც უკვე ორმა ქვეყანა მიიღო ჩვენ შეგვიძლია ამას უპასუხოთ კონკრეტული ნაბიჯით ჩვენ არა შეუძლია ხელისუფლებამ უპასუხოს ხალხმა უკვე უპასუხეთ ვაჩვენეთ ძალიან დიდი სოლიდარობა ამ საკითხთან მიმართებაში და ხვალეთ ვაცხადებ მზეობას რომ ქვეყანა მზად იყოს გამოხატოს თავისი დიდსულოვნება თმენით ერთსულოვნებით მშვიდობიანი აქციით ამ საკითხებთან მიმართებაში რაც რა თქმა უნდა ერთი დღით არ შემოიფარგლება ქმედითი ნაბიჯი არის ხელისუფლების ხელში მან უნდა გადადგას ნაბიჯი, როდესაც კონკრეტულად გვეუბნებიან, რომ შეწყალება იქნება კონკრეტული ქმედება, ამაზე პასუხი უნდა მოეთხოვოს ხელისუფლებას. რატომ იკავებენ ისინი თავს? თუ ისინი გადადგამენ ამ ნაბიჯს და ამ შემთხვევაში ეს არის სალომე ზურაბიშვილი, რა თქმა უნდა ჩვენ დავდგებით ახალი რეალობის წინაშე. მაშინ ჩვენ გვექნება მოლოდინი, რომ შეიცვალოს ვითარება, მაგრამ თუ ეს არ მოხდება, რა თქმა უნდა არაფრის კარგის მოლოდინი, თუნდაც აი ამ პატარა მცირე დროში ჩვენ აღარ უნდა გვქონდეს. ასე რომ სალომე ზურაბიშვილზე მოდი ძალიან დიდი პასუხისგებლობა მან უნდა გადაწყვიტოს მესმის თქვენ რასაც გულისხმობთ მაგრამ ვეტო არის ის პატარა ნაბიჯი რომელიც გადაიდგა ამ გზაზე მაგრამ უმთავრესი გახლავთ ის რასაც ძალიან ბევრი ჩვენი დასავლელი პარტნიორი ღიად ძალიან კაფიოდ აცხადებს რომ პოლიტპარტიმრების შეწყალება იქნება სერიოზული წინ გადადგმული ნაბიჯი იმისთვის რომ გადაიხედოს
გადაწყვეტილება. Ამიტომ სალომე ზურაბიშვილმა უნდა მიიღოს ეხლა თქვა გადაწყვეტილება როგორ მოიქცეს და უნდა უპასუხოს ქართველმა ხალხმა, რომელიც სხვა იკრიბება. Რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა აღარ დარჩება მხოლოდ ხელისუფლებაზე, მე ვგულისხმობ მინისტრთა კაბინეტზე. Რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა მოთხოვნის გადანაწილდება სალომე ზურაბიშვილზეც. Სანქციების პროცესსაც უნდა კითხოთ, თქვა პარტიების ნაწილი აქტიურად საუბრობს ამაზე, ნაწილი აქტიურადაც მუშაობს კონკრეტულად ივანიშვილის სანქცირება რას ცვლის პროცესში, რამდენად ამარტივებს ამოცანას სანქცირებული ივანიშვილის დამარცხება, ოპოზიციის გეგმებში რა წილი აქვს, რა ნაწილი აქვს სწორედ ამას სანქცირების თემას. Თუ ეს მაინც გარე ფაქტორებზე დამოკიდებულია, ამბავია და ამიტომ არ შესაძლოა არის სანქცირება ზოგადად, რა თქმა უნდა. Sancțiile გახლავთ politicuri acti, ჩვენი პარტნიორების მხრიდან გატარებული politicuri acti, და ეს არის განაცხადი, რომ ადამიანი, რომელიც გახლავთ ქვეყნის არაფორმალური მართველი, ის არის სრულად მიუღებელი დასავლელი პარტნიორებისგან, ცივილიზებული სამყაროსგან. Უპირველესად, ესეთი პრიმიტიული მიდგომები, როდესაც გაიჯა მიმდინარეობს ასე და ამდაგვარად, რომ იცით რა, ბიძინა ივანიშვილს იმხელა ფული აქვს, რომ არ გახდება ჩვენაერად სოციალურად დაუცველი ხალხის მსჯელობას, რომ უსვენ, ეს არის ძალიან პრიმიტიული მიდგომა. Ასე არ ხდება. Ბიძინა ივანიშვილის ხელში არის უძლიერესი ბერკეტები იმისთვის, რომ მართოს ეს ქვეყანა. Ეს გამოიხატება სხვადასხვა სფეროში, სხვადასხვა გავლენებით. Რა თქმა უნდა, ამ მხრივ იქნება სერიოზული დაბრკოლება და ბუნებრივია, პერსონა ნონ გრატად გამოცხადებული ადამიანი იქნება შემოსაზღვრული გარკვეული ზღუდეებით, რითიც ვეღარ შეძლებს იგივე გავლენების განხორციელებას, რასაც აქამდე ჩადიოდა ქვეყნის საზიანოდ. Და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დასავლელი პარტნიორების მხრიდან მკაფიო განაცხადის გზავნილი არის უმთავრესი აქტი, რომელიც კიდევ უფრო ბევრ ადამიანს დააფიქრებს, შემოუერთდნენ თუ არა ხალხის იმ საპროტესტო აქციას, რომელიც მიმართული იქნება მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზნისკენ, რომ ოლიგარქიული მართველობის ხანა დასრულდეს საქართველოში და დაიწყოს დემოკრატიული თქვათ მართლობა ჩვენს ქვეყანაში, ანუ დამსახურებულად ქართველი ხალხის მოთხოვნა, რომ ცივილურ სამყაროს შეუერთდეს ცივილური მართლობის წესებით. ეს არის აბსოლუტურად ლეგიტიმური და რაც მალე განხორციელდება ივანიშვილის სანქციებმა, რა თქმა უნდა, უფრო მალე დავდგებით ამ გზაზე. Და ქართველმა ხალხმა უნდა შეუწყოს ამას ხადია ხელი, თუნდაც ხვანიდელი დღის ძალიან დიდი მრავალრიცხოვნობით, რასაც ჩვენ ველოდებით. აი, საუბრობთ სანქციებაზე, ერთი ოლიგარქის პრობლემაზე, დეოლიგარქიზაცია ეს ჩანაწერი. Როგორ ფიქრობთ, ხომ არ შეიძლება რომ შემობრუნდეს პირიქით და პროცესის გაჯანსაღების ნაცვლად, რისთვისაც არის ჩაწერილი ევროკომისიის დასკვნაში, მივიღოთ დემოკრატიის გაუარესება და პირიქით ბერკეტი გახდეს ოპონენტების წინააღმდეგ? Მიდის პროცესი ამისკენ, როცა უყურებთ მართველი გუნდის განცხადებებს. Ну, ეს იქნება სასოწარკვეთილი ხელისუფლების ძალიან აგრესიული გამოხატულება, რა თქმა უნდა, შურისძიების პოლიტიკური ოპონენტების მიმართ, თუ კი ამ გზით წავლენ და კიდევ უფრო მკაფიო გახდება ამ ხელისუფლების სახე, ნორმალური დასავლური, ვთქვათ, ნებისმიერი მოქალაქის მიმართ წარმოდგენაში, პოლიტიკოსის წარმოდგენაში, იმიტომ რომ აქ მკაფიოდ წერია ერთი კონკრეტული გვარი და ეს არის ბიძინა ივანიშვილი. Აქ არავის სამარჩელო საქმე არ აქვს, არ უნდა ვეძებოთ არავის მეორე და მესამე, როდესაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები გვეუბნებიან, რომ დასავლურ გზაზე ინტეგრირებისთვის დაბაბრკოლებელი გარემოება გახლავთ ოლიგარქი ივანიშვილი, ჩვენ რატო უნდა ვეძებოთ მეორე და მესამე ადამიანის სახელდებაში ეს პრობლემა? ისინი გვეუბნებიან, რომ ეს ადამიანი აფერხებს ჩვენს ევროინტეგრაციის გზას, ხო? ჩვენ ყველა ძალისხმე უნდა მიმართოთ ამ ერთი პერსონის მიმართ. თუ კი ხელისუფლება შეეცდება იმ ვთქვათ მანიპულაციას, რაც თქვენ ახსენეთ, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო კომიკურს და სასტიკს გახდის ხელისუფლების ქმედებას, მაგრამ ერთ ასეთ შემთხვევაში არ იქნება წარმატებული პროექტი ხელისუფლების მხრიდან, ის იქნება სასოწარკვეთილი აგონიაში მყოფი ხელისუფლების ქმედება, რაც კიდევ უფრო დაასრულებს მათ მართველობას ძალიან მცირე ხანში, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. ნებისმიერი წინაღობა, რა თქმა უნდა, სისასტიკით გამოვლენილი მხოლოდ და მხოლოდ მათ საზიანოდ იმუშავებს და არც ერთ შემთხვევაში ქართველი ხალხის საზიანოდ. დიდი მადლობა, ქალბატონო, რომ იყავით ჩვენი სტუმარი.